ბიჭო, კვარას ლანძღავენ ეს დეგენერატები, ეს სამი იდიოტი და კიდევ ბევრი მსგავსები. ანუ ადამიანმა მსოფლიოს, ევროპას გააცნო ჩვენი საქართველო, ჩვენი ქვეყანა ძალიან ბევრი კუთხით, გზა გახსნა ფეხბურთელებისთვის და ეს სამი დეგენერატი აი ახლა მოგასმენინებთ რა სიტყვებით ლანძღავს კვარაცხელიას. ვისაც ნანახი ეს ვიდეო არ გაქვთ, რა ვიცი, ყველასთვის ხსნილია გინებაზე და ყველაფრის დაფარებაზე აი ეს სამი ადამიანი, ეს დეგენერატები. გირთავთ ვიდეოს და თავად მოისმინეთ რას ამბობენ ხვიჩა კვარაცხელიაზე. 18 წლის ადამიანი რო შესრულდება და მას აქვს უფლება რომ აირჩიოს ქვეყნის ხელისუფლება, ის უკვე ბავშვი აღარ არის. ჩვენ ამდენს იმიტომ ვლაპარაკობთ, აბა ნაკრებიდან მოვკვეთოთ ესეთი კითხვების ბატონო, ნაკრებიდან კი არ უნდა მოვკვეთოთ, ჩვენ მედიას გვაქვს ზუსტად ის ბერკეტი და ზუსტად ჩვენ ვართ კომპეტენტურები და უფლებამოსილები, რომ შევარცხვინოთ მათ. მე არა ვარ ილუზიების მიმდევარი ადამიანი, რომელიც ფიქრობს, რომ ხვიჩა არის რაღაცა ფენომენალური ფეხბურთელი, რომელსაც მარტო შეუძლია საქართველოს ჩემპიონატი რაიმე ტურნირის მას შეუძლია।